თელავს ყველა მმართველებით აქვს განვითარების პერსპექტივა. პარტიამ საქართველოსთვის თელავის მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატად გიგა ორკოდაშვილი წარადგინა. კანდიდატი ახალ ამბებს თავის ბიოგრაფიულ ცნობებს აწვდის. ამბობს, რომ საშუალო განათლება თელავის მეცხრე საჯარო სკოლაში მიიღო, შემდგომ კი სწავლა საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში, იურიდიულ ფაკულტეტზე განაგრძო. უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ კი მშობლიურ ქალაქში დაბრუნდა და 9 წელიწადს საბანკო სექტორში იმუშავა, სადაც ის თავდაპირველად სტაჟიორი იყო, შემდგომ კი ჯგუფის უფროსი და ფილიალის მმართველი. გიგა ორკოდაშვილმა მონაწილეობა 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მიიღო, რაც მისთვის საკრებულოს მოადგილის პოზიციის დაკავებით დასრულდა. როდესაც დავამთავრე უნივერსიტეტი, მე დაუბრუნდი ჩემ მშობლიურ ქალაქს და დავიწყე მუშაობა საბანკო სექტორში, ყველაზე დაბალ საფეხურზე სტაჟიორად. 9 წლის განმავლობაში მე მუშაობდი საბანკო სექტორში და ამ პერიოდში მომიწია არაერთ მენეჯერულ პოზიციაზე მუშაობა. 2017 წელს ჩატარდა თელავის მუნიციპალიტეტში თვითმმართველობის არჩევნები და გადავწყვიტე მიმეღო მონაწილეობა, რადგან ჩემი ერთი აგური დამედო თელავის მშენებლობაში. პარტია საქართველოსთვის თელავის მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატი გიგა ორკოდაშვილი არსებულ გამოწვევებზე საუბრობს. მთავარ გამოწვევად კი თელავიდან ტვინების გადინების პრობლემას ასახელებს. იმ მოცემულობას, როდესაც ახალგაზრდები ვერ ახდენენ საკუთარი რესურსის რეალიზებას და ტოვებენ მშობლიურ ქალაქს, გადის დრო და უკან მხოლოდ მათი მცირე ნაწილი ბრუნდება. გიგა ორკოდაშვილი ყურადღებას სასმელი წყლის უწყვეტ ხარისხიან მიწოდებასა და სხვა პრობლემატურ თემებზე ამახვილებს. ჩემთვის ნომერ პირველი გამოწვევა ეს არის ახალგაზრდა ტვინების გადინება ჩვენი მუნიციპალიტეტიდან. მაშინ, როდესაც ახალგაზრდა ვერ ახდენს თავის რეალიზებას, უწევს დატოვოს თავისი მშობლიური ქალაქი და წავიდეს უფრო განვითარებულ დიდ ქალაქებში ან სხვა ქვეყანაში. სამწუხაროდ, ესეთი წასული ახალგაზრდა ძალიან მცირე რაოდენობით ხათუ დაბრუნდება ჩვენს მუნიციპალიტეტში და ვფიქრობ, ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა. ნომერ მეორე გამოწვევად დავასახელებდი სასმელი წყლის უწყვეტობას და ხარისხიან მიწოდებას, რომელიც ყადაღებული თემა გახდა და სამწუხაროდ დღესაც არ არის მოგვარებული. ასევე ძალიან დიდ გამოწვევას წარმოადგენს მიუსაფარი ცხოველების არსებობა და შემდგომ არის ძალიან ბევრი საგზაო ინფრასტრუქტურის პრობლემა, ტურისტული ინფრასტრუქტურის პრობლემა. თელავის მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატის თქმით, მისი პარტიის პრიორიტეტები არსებული გამოწვევების შესაბამისია. როგორც გიგა ორკოდაშვილი ამბობს, თელავის მუნიციპალიტეტის მერად მისი არჩევის შემთხვევაში გაიზრდება ახალგაზრდების ჩართულობა თვითმმართველობის მუშაობაში, რისთვისაც ისეთი მნიშვნელოვანი პროექტები განხორციელდება, როგორიცაა ახალგაზრდების დასაქმება მუნიციპალიტეტში, ახალგაზრდა მეწარმეების ხელშეწყობის პროგრამები, ასევე კულტურული და სპორტული სივრცეების მოწყობა, ტურისტული ინფრასტრუქტურისა და ისტორიული უბნების რეაბილიტაცია და სხვა. მეტი ახალგაზრდა უნდა ჩაერთოს თვითმმართველობაში. ამისთვის უნდა განხორციელდეს მრავალი პროექტი. ჩვენ განვახორციელებთ ახალგაზრდების დასაქმებას მუნიციპალიტეტში, სტაჟირებას, ასე ვთქვათ, ფასიან სტაჟირებას. ასევე არიან ახალგაზრდები, რომლებიც ეწევიან მეწარმეობას და აუცილებელია იყოს პროგრამა, რომელიც დაეხმარება მათ ფინანსურად. პრიორიტეტი არის ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობა, ისტორიული უბნების განახლება, რეაბილიტაცია. ასევე აუცილებელია მწვანე სივრცეების რეაბილიტაცია, არსებულის რეაბილიტაცია და ახალი მწვანე სივრცეების შექმნა, სადაც შერწყმული იქნება სპორტული ინფრასტრუქტურა და ადამიანებს მიეცემათ საშუალება, რომ გარკვეული დრო გაატარონ. გიგა ორკოდაშვილი მთავარ კონკურენტად მუნიციპალიტეტის გამოწვევებს ასახელებს და აცხადებს, რომ ის თავის გუნდთან ერთად ყოველთვის მოქალაქეების გვერდით იდგება. ყველა მათგანის გასაჭირი კი იქნება გულთან ახლოს მიტანილი და არათაროზე შემოდებული. მერობის კანდიდატს იმედი აქვს, რომ 2 ოქტომბერს ამომრჩეველი სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს. ჩემი და ჩვენი გუნდის ერთადერთი კონკურენტი არის ის გამოწვევები, რაც დღეს აწუხებს თელავის მოსახლეობას და დგას თელავის მუნიციპალიტეტში. მეც და ჩემი გუნდის წევრები ვიქნები თითოეული მოსახლის გვერდში მდგომი, მე ვიქნები თითოეული მაცხოვრებლის მერი და ვპირდები ადამიანებს, რომ მათი ხმა, მათი გასაჭირი, მათი გამოწვევა იქნება მიტანილი გულთან და არ იქნება შემოდებული თაროზე. და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, რომ 2 ოქტომბერს თელავის მოსახლეობა და არა მარტო თელავის მოსახლეობა მიიღებს ორ გადაწყვეტილებას.